Sağamşıdobis es aris gadatsama story me Tatia Sharangia var. Mas Raindis tituli aqs. Iqo dro rotsa romantikos ezaxnen. Gagikurdeba da es orive tituli pegbortis damsakhurebistvis aqs mopovebuli. Is ara erti tsnobili safegburto klubisvis sasurveli da saotsnebo motamashe iqo. Tasebis tasis mflobeli. Tbilisis Dinamos istoriashi mnishnelovani golis avtori. Ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ქართველი ფეხბურთელი ვოვა გუცაევია სტორის დღევანდელი სტუმარი. ბატონო ვოვა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი დღევანდელი სტუმარი. დიდი მადლობა პირიქით. რას ნიშნავს რაინდის ტიტული ფეხბურთში? რაინდობა საერთოდ ძალიან კარგია. Ну, ეგ ნიშნავს ალბათ იმას, რომ შენ რაღაცა კარგი გააკეთე, ხალხმა დაგაფასა. İmito ro qvelas did dapaseba, romelits pegburtelistvis, anda pironevistvis arsebobs, chemis azrit egari khalkhis siqvaruli. Ai rotsa gundi an shen daimsakhureb khalkhis siqvarus, egeni dagidzakhebet raintsats, egeni gitsodeben ege did imas tsodebas ogorts legenda. Akhla bevri meuneba rom khtebian ro ai chveni ფეხბურთის და ჩვენი ცხოვრების ლეგენდა ხარ. მარტო მე კი არა, რა თქმა უნდა, ჩემი მეგობრებთან ერთად. ვარსკვლავი ხართ. აღიქვამთ იმას, რომ ვარსკვლავი ხართ დღესაც. რა თქმა უნდა, კი, როცა სადმე მივდივარ, სადმე შევდივარ, კაფე იქნება, ქუჩა იქნება, მაღაზია იქნება, ყოველთვის რო გეფერებიან და გცნობენ, ესე იგი მართლა ვარსკვლავი ხარ და მე მიხარია, რომ ეგ მარტო ჩემი წილი არ არის, ჩემი მეგობრების წილიც არის. Ეგენიც ეგეთივე სიყვარულით ცხოვრობენ ხალხისგან, როგორც მე. როგორ იყო ვარსკვლავობა საბჭოთა კავშირის დროს? Ну, იცით რა არის, საბჭოთა კავშირი, მე საერთოდ მართალი რომ გითხრა, არც ვმალავ, რომ მე არ მიყავს ეგ პერიოდი. ეხლა უფრო ანალიზ რო ვაკეთებ, უფრო ვფიქრობ, რომ ცხოვრობდი ძალიან ღარიბულად. Ginda materialurat, ginda moralurat, ყველანაირად. Ну, რაღაც დაჩაგრული იყავი. Ну, შეიძლება მაშინ ახალგაზრდა ხარ და ვერ აგზნობ მაგას. Მაგრამ მერე წლები რო გადის და ეხლა რო ვფიქრები აქიდან და ჩემი ცხოვრება ხანდახან მარტოც რო ვჩები, რომ ახსენდება, ფიქრობ, რომ ეგ არ არის ის ცხოვრება, რაც უნდა გაიაროს პროფესიონალმა ფეხბურთელმა. Ай, бევრი მეუნება, რომ კი, აი, თქვენ ფული არ ქონდათ, მაგრამ სიყვარული გაქვს ხალხის. Და ჩემი პასუხია ეგეთი, რომ კარგი, ძალიან კარგია, რომ სიყვარული მოხა, მაგრამ მესის ფული აქვს, რონალდოს ფული აქვს, არ ვიცი, ზიდანს ფული აქვს, ნაკლებად უყვარ ხალხს, რა თქმა უნდა, არანაკლები. Სულ მახსენდება ვიქტორ სანეევი, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონია, მეოთხე ოლიმპიადაზეც უნდა ჩემპიონი გამხდარიყო და ბინა მისცეს მარტო მაშინ, როცა ამერიკელებმა მოითხოვეს ჩამოსვლა, რომ სანეევზე ფილმი უნდა გადავიღოთ და მაშინ აფასურდნენ და მისცეს ვაკეში რაღაც სახს დააშენეს რაღაცა კიდევ ერთი სართული და მისცეს ბინა. ეს ხო ცხოვრება არ არის ახლა. სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი წარმოიდგინეთ ევროპაში, თუ გინდათ ამერიკაში, თუ გინდათ ნორმალურ ქვეყანაში, როგორ დღე. ამიტომ აი, რომ მეუბნებიან მაგ პერიოდზე, ძალიან ცუდად მახსენდება მართალი გითხრა თათია. რომ დაბადებულიყავით ამ ეპოქაში, გულისხმობ 2023 წელს და აქტიური ვარსკვლავი ყოფილიყავით, როგორიც ხართ რეალურად. რომელ კლუბში ისურვებდით თამაშს, რომ არ ჩავთვალოთ დინამოს კლუბი, რა საკვირველია? ვიცით რა არის? მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი ფეხბურთელი რა გუნჩიც არ უნდა თამაშობდეს. ეს იქნება ინგლისის ჩემპიონი, იტალიის ჩემპიონი, ესპანეთის ჩემპიონი, საფრანგეთის, გერმანიის, თუ გინდათ ბრაზილიის ნებისმიერი გუნდის ჩემპიონი. მაგის ბოლო ყველაზე დიდი ოცნება არის მადრიდის რეალში რომ მოხდეს. ეგ არის როგორი რამე, იცი? აი, თუ შენ მიაღწიე მაშინ, შენ რეალში ითამაშე და თამაშობ, ესე იგი, შენ შემდგარი ხარ აი სუ ბოლომდე. ამიტომ რა თქმა უნდა, მე მქონდა ეგეთ საშუალება. შესაძლებლობა, ხო. მაგრამ ისევ აი ამ კომუნისტური წყობის ის არის, რომ მაშინ მაგაზე ფიქრიც, აი მეუბნებიან, რატო არ დარჩი, გაქცეულიყავი.
Машин 81 წელს გაფიქრებაც კი მაგაზე უკვე იყო დანაშაული. Მე ვიცი რომ იმდენად უნდოდა თქვენი ყოფნა იმ კლუბში რომ ერთად თქვენ ნაკლად მოისაზრებდნენ იმას რომ მათ გუნჩი არიყავით. Ეგ ინტერვიუ არსებობს, იცით, როცა დათო კლიბაძე და ესპანეთში იყო ერთი კორესპონდენტი რუსეთიდან, ნუ საბჭოთა კავშირიდან. Იგორ კუდრინი, აი ამ ორმა ინტერვიუ ჩამოართეს ბოსკოვს. ბოსკოვი იყო მაშინ რეალ მადრიდის მწვრთნელი. Და როცა ნუ მე ხო იქ საუკეთესო ფეხბურთელი გავხდი მაგ ტურნირის და კითხეს რომ აი ვოვას გუცაევის ნაკლი რა არის. Და მან პირდაპირ თქვა, ერთი ნაკლი აქვს რომ მადრიდის რეალში არ თამაშობს ეგ პიროვნება. Ну, я, так вам да удидеси комплиментия, удидеси, а вичи, ну. Реал Мадридის კლუბს უნდოდა რომ თქვენ ყოფილიყავით მათთან ერთად. რთული არისო ამ არაჩვეულებრივ იმ დროს მithumetes. შემოთავაზებაზე უარის თქმა, თუმცა მიზეზები გასაგებია, მაგრამ თქვენი შინაგანი ემოციები რომ მოგყვეთ. Сакве როგორი იყო? Тамаши ვითამაშეთ მეორე, ბავარიას მოუგეთ 2-1, ეს ის სკანდალია, როცა ბავარიას უგებდა ეგენი მინდვრიდან გადიან პირველი ტაიმის მიწურულს და ველოდებით 40 წუთი და არ გამოდიან სათამაშოდ და მერე გამოაცხადა უეფას წარმომადგენელმა რომ всё 2-1 მოგებული გახდა წადით და მერე საათნახევრის შემდეგ მოდის ბავარიის ხელმძღვანელობა და გავაგრძელოთ თამაშიო ჩვენ უკვე დუში მიღებული და ბეზადებით უკვე სასწაულს აი ეს ის ამის შემდეგ მივდივართ სასტუმროში და ზივართ ხოლში. Да. Там დროს ხედავთ რომ ვიღაცა სვიტა მოვიდა რა, მოვიდა თურმე პრეზიდენტი. Да. Там Реал Мадридის მოვიდა ალბათ იურისტები მოყვენ და რაღაც ეხლა ჩვენ აზე არ ვართ რა ხდება. Да. 4 პიროვნება იყო ჩვენი გუნდიდან, მეხუთე იყო თარჯიმანი. ესე იგი ნოდარი იყო ახალკაცი, კახი ასათიანი იყო. Иго Серго Кутивадзе, მეორე მწვრთნელი და იყო ომარ სიამაშვილი, რომელიც წარმომადგენელი იყო ჩვენი ცენტრალური კომიტეტის კომპარტიისა. ეგენი და თარჯიმანი. თურმე მიდის ლაპარაკი ა ჩებზე, პრეზიდენტი ეუბნება რომ მოგიტანეთ კონტრაქტი, ყიდვა გინდა ამ თქვენი ფეხბურთელის და ჩაწერეთ რამდენი გინდა თანხა. თვითონ თანხას არეუბნებიან, ესე იგი. მაგ დროისთვის მე გეტყვი რომ вот Марадонаში Барселонам გადაიხადა 5 მილიონი დოლარი მეტი კი არა და Марадона მაგ დროისთვის უკვე ნომერ პირველი ფეხბურთელი იყო ესე იგი რო ჩაეწერა ნოდარ ახალკაც 3 4 5 მილიონი არ გაუკვირდებოდოთ გადამხდელები იყვნენ ესე იგი მე ამას ატოვანბო დარწმუნებით რომ მოდის პრეზიდენტი და ეგეთ შეთავაზებას გიკეთებს ესე იგი ეგ არის გადამხდელი ნებისმიერი თანხის ხო სწორია ну რა თქმა უნდა ნორმალური Ну, რა თქმა უნდა, ამან ნოდარიმ უარი უთხრა ჩვენმა იმ ყველამ და არგუმენტად რა მოუყვანეს, იცი რომ რას ლაპარაკობ მაგასო მაგარი სამოთახიანი ბინა აქო თბილისიო და ვოლგა ყავსო. Ну, ბინა გაიგეს ახლა იმათ მომარა, ვოლგა რა არის, ეს ვერ გაიგეს. მართლა მყავდა, მაგრამ მაგათმა ხო ვერ მიხდნენ, რომ რა არის ვოლგა. იფიქრეს ალბათ, რომ ვოვას ნაყიდი აქვს, ბინარე ვოლგის ნაწილი და მაგითი ამაყობს რომ ვოლგა ყავს ეს დინარე. Ну, ალბათ რასი ფიქრებდნენ. დღეს არ ნანობთ, რომ არ დათახვდით ამ წინადადებას. Ну, დღეს ახლა დღევანდელი შეხედვიდან, სიმაღლიდან რო უყურო, რა თქმა უნდა, ადვილია მის ისა, რომ წადი რა. დილით გადი ქალაქში და აღარ დაბრუნდე ბორჩი, წადი რეალ მადრიდში და ჩემი თვითონ იციან რაც გააკეთო. მაგრამ მაშინ სულ სხვა დრო იყო, რა მაშინ ფიქრობდი ოჯახზე, ძმა ყავს, რაღაც ახლობლები ყავს, არ ახარ დარწმუნებული რომ შენ თვითონ არ იმას გიზავდნენ, ლიკვიდაციას არ გაიკეთებდნენ, რა ამას. ეხლა მაშინ უკვე 29 წლის ვიყავი და აზე ვიყავი, რომ ყველაფერი შეიძლება და მოختارიყო რა. რა დროს გადაწყვიტეთ რომ ფეხბურთი იყო თქვენთვის ინტერესის სფერო თუ გახსოვთ? კი, როგორ არ მახსოვს, ეხლა ჯერ ერთი მე რო დავიბადე და უკვე 7, 8, 9, 10 წლის ვიყავი
მთელი საქართველოს ბავშვები იყვნენ გადართული ფეხბურთზე. არაფერი არ აინტერესებდათ ისე, როგორც აინტერესებდათ ფეხბურთი. ფავორიტი სპორტი, რომელი პირველი საქართველოსთვის იყო ყოველთვის ფეხბურთი და ბავშვი რო იბადებოდა და უკვე აზე მოდიოდა რა ხდება, ესე იგი მაგის ოცნება იყო რომ ფეხბურთელი გამხდარიყო. Სამწუხაროდ ფეხბურთელი ისე ადვილად ვერ გახდები. Პირველ რიგში ღმერთმა უნდა მოგცეს ნიჭი. Мере амнис унда стори мимртулеба. Дех. Мере амнис унда ძალიან დიდი შრომა. Ай, მე მაგალითად მქონდა ხო ეს რაღაცა ნიჭი და ჩემი ცხოვრება აი მახსოვს, რომ იყო დამოკიდებული ფეხბურთზე. Дех. Арт სტავლა არ მაინტერესებდა ისე, თუმცა თუდად არ სწავლობდი. Дех. მაგრამ ну машин სულ სხვა რამე იყო, რა, აი მე ვიღვიძებდი, მეძინა ფეხბურთზე ფიქრობდი, სუ აი მახსოვს რომ მაშინ სკოლაში გაკვეთილების შორის იყო 5 წუთიანი დასვენება და ერთი უძახოდი დიდი შესვენება 10 წუთი. აი ზარი ზარს გავიგებდი თუ არა მივრბოდით იქ კონდა პატარა ისა სათამაშო ადგილი და ეგრევე 5 წუთს ფეხბურთს თამაშობდი და ის 10 წუთი რომელიც მე გძელი ის იყო დასვენება ის ხო იყო რაღაცა ჩვენთვის სასწაული. მოდიოდი სახში თუ ვარჯიში არ მქონდა, ნუ რა თქმა უნდა ფეხბურთის თამაში და ეს შემდეგ აი ამით გავიზარდებ და რა თქმა უნდა მეტი არაფერი გართობა გართობაც არისო, ნუ როგორ შეიძლება სხვები აი მაგალითად ჩემი ძმა პირიქით სუფთა ტიპი იყო, ეგ იყო გართული რადიო ხულიგანი იყო, მაშინ ესე უძახოდნენ, რომ აი აკეთებდა ამ რადიო რაღაცა იმას და ეთერში გადიოდა და წარმოიდგინეთ ვიღაც ტიპებს ელაპარაკებოდა მაგ დროს. Ეგ მაგითი იყო გართული და ესე შემდეგ, ნუ მაგრამ მაინც ძირითადი ფეხბურთი იყო, რა თქმა უნდა, ბავშვების. ვინ იყო თქვენი ფავორიტი ფეხბურთელი იმ ასაკში? დაზეწყოებით. Ну, იცით რა არის? Მე რო უკვე აზე მოვედი, რომ ფეხბურთი რა არის. თბილის დინამოს ყავდა ძალიან დიდი გუნდი, ძალიან მაგარი გუნდი იყო, ეგ იყო ოქროს ლიადა ბიჭების, რომლებიც 72-ში მერე ჩემპიონები გახდნენ. 72-ში მე ვიყავი რამდენის 11 წლის ფაქტიურად, მაგრამ მახსოვს ეგ ფინალური თამაშიც მახსოვს და მე რა თქმა უნდა წლები მემატებოდა, დავდიოდი უკვე თამაზე, მამაჩემს მიყავდი, იმიტომ რომ მამაჩემი იყო ფანატი როგორი დონის, იცი? გიждდებოდა მიშა მესხზე, უფროსზე, ხოდა ყოველთვის ერთი ბილეთი ერთ და იგივე ადგილას სადაც დადიოდა და ნუ მისაზე გიждდებოდა კიდე ხო ამბობდა დავყავდი უკვე 7 წლიდან 8 წლის გავხდი ის. მე საკმაოდ გვიან მივედი სპორტულ სკოლაში. ფაქტიურად 11 წლის და 11 წელი ეგ უკვე დიდი ასაკია. რომ მივედი საფეხბურთო სკოლაში და დავიწყეს იქ კენწლა, ორს ვერ კენწლიდი და ბავშვები რომელიც ორ წელი დადიოდნენ უკვე და ისინი ვიღენი კენწლავდნენ 200-300 და ეს შემდეგ და ძალიან ცხენოდა და ვემალებოდი რა, სადაც კუთხეში კენწლიდი სანამ არ ვისწავლი ეს. პირველი ბურთი თუ გახსოვთ ბატონო ბაბა? მაშინ იცი როგორი ბურთები იყო, კაბერა აბალოჩკას ვეძახოდით რა, იმიტომ რომ ბურთი იყო. დიახ. შიგნით უნდა ჩაგედო რეზინის კამერა, ეგ უნდა გაგებერა. მე რაღაც შნუროკები იყო და ეგ უნდა შნუროკა გაიკეთებია და ესე შემდეგ. დიახ. ეგეთი ბურთები იყო და რო ვიყავი უკვე 12 წლის, უკრაინა ხალხშორის კიევიდან წამოვიდა ბურთი, რომელსაც დღევანდელი ბურთი რო არის, ნევსით რო იბერება, ეგეთი ბურთი იმას აქვსნა და ღირდა 9 მანეთი. შევეხვეწე მამაჩემს რომ ამი მიყიდე რა ეს ბურთი მაგარია. Ну мамаჩემი ახლა უკვე რო მიხვდა რომ მე ფეხბურთი სერიოზულად ვარ ისა, რა თქმა უნდა და მთელ უბანში ქონდა ეგ ბურთი და უნდა გენახა როგორ უვლიდით ამ ბურთს. Ну ერთი ბურთი. ერთი ბურთი იყო ორ უბანზე თან. თქვენთვის იყო ყველაზე საყვარელი დარწმუნებული დინამოს კლუბი. და აი ამ ყველაფრისკენ მიმავალ გზაზე, როდესაც აიხდიდეთ ის სურვილი, რომ ერთდროს მიუწვდომელ ადამიანებთან თანაგუნდელი გახდეთ. აი რო გაიხსენთ ის გზა, თუ როგორ აღმოჩნდეთ მათთან ერთად. კი, ну თქვენ ფიქრებთ ჩემი კუმირები და რაღაც, რა თქმა უნდა, მთელი გუნდი იყო ეს 64 წლის პლიადას უძახი მე. დიახ. ეგ ფეხბურთელები, მაგრამ განსაკუთრებით, იმიტომ რომ მე ვთამაშობდი გარემარბად. დიახ. და მაშინ თბილისის დინამოში ეგ სხვა შორის ისტორიას არ ახსოვს.
მართლა გეუბნები მთელ სოფლიოში, რომ ერთ გუნდში, ერთ პერიოდში ორი ვარსკვლავი იყო სოფლიო დონის. Ეგ იყო მიშა მესხი მარცხენა მხარეს და მარჯვენა მხარეს ლავა მეტრეველი. Და მე ვარჯიშო დავიწყე, მე ვიყავი თბილისის ნორჩი დინამოელი ერქვა, ახალგაზრდული ხო ის იყო სკოლა და იქ მაჩის დროს ხო ჭირდება ეს ბურთები, ეხლა რო აწდიან ბურთებს. Машин ვერ წარმოიდგენ როგორი პრესტიჟი იყო 10 კაცი რჩევდა. მიწოდებელი ვიც ხდებოდა. ხო, მიწოდებელი, მაგრამ ეგ იყო რა იცი? აი ყველაზე მაგარი 10 ბავში ვინ სკოლაში დადიოდა ყველა ასაკში 10 წელი, 11, 12, 15, 16 წლამდე ვინც ყველაზე მაგარი ბავში იყო მე სულ მირჩევდნენ. Ну, იმიტომ რომ ეხლა მოვედი თუ არა, მე უკვე ძალიან კარგად თამაშობდი და გამორჩეული ბავში ვიყავ, ესე ვთქვა. Და მირჩევდნენ და უკვე მაგ პერიოდიდან წარმოიდგინეთ 12 წლიდან მე უყურებდი აი ამ დიდ ფეხბურთელებს, აი როგორი ხდიდნენ. დიახ. იმ გასახდელში ესე რომ ვიყედა როგორ აკეთებდნენ მოთელვას, მე როგორ გამოდიოდნენ, რას ლაპარაკობდნენ ერთმანეთში. წარმოგედგინეთ რომ მათ თანაგუნდელი გახდებოდით რაღაც დროის შემდეგ. Ну, სხვაშორის ახლა რა თქმა უნდა ყოველთვის როცა დადიხარ სადმე და გათაცებული ხარ, გინდა რომ მაღალ რაღაც ფარდოვანი მეებზე იფიქრო, ხო სწორია? ესე ვიყავი მეც, მაგრამ იყო 70 წელი მახსოვს და მე მერე ბოლო 2 წელი თბილისის დინამოდან ბავშვებიდან გადავედი, ახალგაზრდა საფეხბურთო სკოლა იყო ეგეთი. დიახ. სადაც ძალიან დიდი მწნელი იყო, ნუ ვლადიმერ ელოშვილი. და 70 წელს უკვე ვამთავრებდი ამ სკოლას. დიახ. მაგან მითხრა რომ ხვალო 5 საათზე გელოდებიანო თბილისის დინამოს ბაზაზე. დიახ. სადაც შეგამოწმებენ და თუ შენ თავს ანახებ, დაგიტოვებენ თუ არა და შენი ადგილი უნდა მოძებნო ცხოვრებაში. ალბათ რამ ხალ ნერვიულობის ფასი. აი ვერ წარმოიდგინე ხლა დამიბარეს 5 საათზე და მივედი 3 საათზე და 2 საათი ვდგევარ კარებთან გარეთ და ვერ ვბედავ შესვლას. რამდენი წლის იყავით ამ დროს? 17 წლის არ ვიყავი. დიახ. აი წარმოიდგინე რომ ვდგევარ კარებთან და ჩემთვის ვფიქრობ, აი ხლა ვინ ახარ შენ? ნახალოკელი ბიჭი მოდიხარ თბილისის დინამოში და მithumetes ეკოვარდიზე უკვე მოდიოდნენ ეს დიდი ფეხბურთელები. ყოველას მაშინ 21 ვოლგა ყავდათ რა ბიჭებს ფეხბურთელებს ეს. შემოვიდა მიშა მესხი თავისი ვოლგით, შემოვიდა მეტრეველი, შემოვიდა სიჭინავა, შემოვიდა კიდევ ხურცილავა და ვიღაცეები და აი ამას რო უყურებ წარმოიდგინე ახლა. და ვფიქრობ რომ აი ვის აინტერესებ ხარ, რატომ მოხვედი, ვინ მიგიღებს ამ კავრიფეებთან? და სხვა შორის ყარაული იყო ერთი ოტელოს უძახოდნენ. ეს ხო მიყურებს ახლა, რომ ვიღაცა ბავში დგას უკვე საათნახევარია. დიახ. და რატო დგას ვერ გაიგებ, რაღაცა ჩანთა მეკავა იქ ფორმით. და თვითონ გამოვიდა და მეკითხება რომ შვილო, რა გინდაო, რას გეხარო, ვისელოდებიო? გულახდილად უთხარი რა, მე ვთხარი, იცი რა, დაბარებული ვარ 5 საათ და ვერ მედავ შესვლას. გამოდიო შვილო, მიმიყვანო ცდელთან, ესო დაბარებულიაო თქვენთან, გვარი მკითხეს. და იქიდან დაიწყო ჩემი ესეთ პირველი ვარჯიში, ცუდად არ ჩავატარე, ალბათ რაღაცა ვანახე და როცა მითხრეს რომ ხვალაც მოდი, ესე იგი მივხვდი რომ უკვე რაღაც ინტერესი აქვს. რა თქმა უნდა. 9 ნომრი თამაშობდით. მაშინ უკვე ესეთი პერიოდი იყო, რომ სლავა მეტრეველი ეს უდიდეს ფეხბურთელია, მე კიდევ ერთხელ გეუბნებით. სოფლიო დონის ვარსკვლავია და უკვე იყო 35 წლის. 70-ში რომ მიიღეს იყო ზაფხული, ივნისი, ხო? და ფაქტიურად ერთ წელიწადში მე უკვე დავიწყე ძირითადში თამაში, ანუ 18-ის არ ვიყავი, მე უკვე ძირითადში თამაშობდი. ისეთი მანერა მქონდა თამაშის, რომ ბავშვობიდან აი 12-13 წლიდან მამგალსევდნენ მეტრეველს, ატომღაც სლავა მეტრეველის, ну ისე რომ ვთქვათ, ხელწერა მქონდა რა. უკვე სეზონი მთავრდებოდა 71 წელია, მე უკვე 7-8 თამაში მაქნა თამაშები ძირითადში. უკვე სლავა ფაქტიურად აღარ თამაშობს, ემზადება რომ წავიდეს, თვითონაც მიხვდა ახლა. მაშინ 35 წელი ფეხბურთელისთვის და ამ დიდი სროკი იყო. არისო აღდგენითი პროცესები ისეთი როგორ დღეს არის, ხო ფაქტიურად ვერ შეადარებ. ხო და ნუ ვიღაცამ თქვა რომ აი ბოლო თამაშია სპარტაკთან, იყო 12 ნოემბერი. და მოდი ესე გავაკეთოთო რომ
Slava Metrevelma დაიწყოსო. დიახ. ეს 5 წუთი ან 2 წუთი ითამაშოს. და მე გამოცვალოთ ვოვას მისცეს თავისი მაისური. Და ვოვამ გააგრძელოს და თუ შეძლებს ვოვა. პირველი სერიოზული თამაში ესე იყო. ფაქტიურად კი ესე იყო, იმიტომ რომ თამაშები უკვე ნათამაშები მქონდა, მაგრამ აი ის რომ უნდა გამოხვიდე და ანახო. დიახ. თავიდან ბოლომდე ვინახარ. 18 წლის ბიჭისთვის მე ასე ვერ მოვდიოდი, რამდენად მნიშვნელოვანია ეს თამაში ჩემთვისაც და ალბათ ხალხისთვისაც, რომ იმიტომ რომ იცით როგორ არის, ხალხმა თუ მიგიღო პირველივე წუთიდან, პირველი თამაშიდან, გიღებს ბოლომდე. გიღებს ფაქტიურად ბოლომდე. თუ არ მიგიღო და იყო ეგეთ ფეხბურთელები, რომ დიდი იმედი ჰქონდათ, მაგრამ დააყენეს და ვერ ითამაშეს და შეიძლება ეს ცუდი სიტყვაა ეს, მაგრამ ნუ არ მიიღეს ესე ვთქვი. ხო და სლავა მეტრეველი გავიდა, ეგ 9 ნომერი თამაშობდა. ითამაშა 2-3 წუთი, მე საჯმას იცოდა, გააჩერა ეს თამაში და მოხდა ეს რიტუალი, რომ მე გამოვედი და ჩამოცვა თავისი ისა და სხვა ისე. 15 წელი ითამაშეთ ამ ნომრით. ხო? მეტი, 16. მეტი, 16. ხო და ფაქტიურად მაგრად ვითამაშეთ სხვა შორის, 3-0 მოუგეთ მოსკოვის სპარტაკს. გავედით მაგ თამაშით მესამე ადგილზე. საკმაოდ კარგად ვითამაშით და დღემდე ახსოვთ, ძველ გულშემატკივარ დღემდე ახსოვს ეგ თამაში და მიმიღეს და 16 წელი მიღებული ვიყავი. აი იმ დღის ემოცია მინდა გაიხსენოთ, როდესაც ეს პასუხისგებლობა გერგო ძალიან დარწმუნებულად თქვენთვის საინტერესო იყო. აი კაცო, მაგას ვამბობ რა, რო არ ყოფილიყავი თქვა. ძალიან ახალგაზრდა 18 წლის, ეს შეიძლება უფრო მეტი ემოცია და ნერვიულობა ყოფილიყო, მაგრამ ხო ეს ახალგაზრდა რო ხარ, ვერ აღიქვა რა. აი გადიხარ, უნდა ითამაშო რა, უნდა აჩვენო რა ხარ. გავედი, აი არავითარი ნერვიულობა ან არავითარი ის, რა აუ ეხლა თუ და თუ ვითამაშე ეს ხალხი გატენილია და ვერ მიგი. არა, ვითამაშე, ჩემი თამაშე. საშორიც სახში მიკიდი ეგ სურათი მაგ და გავადიდე და სიამაყით უყურებ, რომ ამ ხელა დიდი ფეხბურთელია სლავა მეტრეველი, მსოფლიო დონის ვარსკვლავია. მაგის ადგილას დავდექი და ფაქტიურად შეიძლება მაგ დონის ვერ გავხდი, შეიძლება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მე რაც შემეძლო და კარგად გავაკეთე ეგ საქმე. ბატონო ბობა, დინამოს და სუხიშვილებს ჰქონდათ ის ფუფუნება, რომ საზღვრებს გარეთ გასულიყვნენ საბჭოთა კავშირის დროს. გახსენდება თუ არა რაიმე აკრძალული საბჭოთა კავშირის რეჟიმისთვის, რაც ჩამოგიტანიათ საქართველოში? Ну, აკრძალული რა იყო? იყო თვათ აპარატურა, ძვილი აპარატურა უნდა შემოგეტანა, იმიტომ რომ უბრალოდ შეგეკითხებოდნენ ფული საიდან ქონდა და ვერაფერს ვერ იტყოდი, ხო საიდან. თუმცა ერთხელ მე და დათო ყიფიანმა ნაკრებში ვიყავით იაპონიაში 79 წელს და მქონდა აქედან წაღებული ფული, რომელიც აკრძალული იყო წაღება. ფაქტიურად რა ძალიან დიდ რისკებზე მიდიოდი რა, აი გადიხარ მოსკოვში, მოსკოვიდან იყო მაშინ ფრენები, ხო? გადიხარ და შეულია ვიღაცა ტამოჟენიკმა, ვიღაცა არ ვიცი როგორ დაორქვა მაგ ტიპებს, გაეჩერებინე ან გაეჩხრიკე და თუ გინახავდნენ ისიცა დიდი პრობლემა გექნებოდა. მაგრამ ნუ რისკავდნენ, ყველა სპორტსმენი ესე იყო. მარტო სპორტსმენი არა, ვინც დადიოდა იქ მოცეკვავეები იყვნენ, ისინი იყვნენ ყველა. ვიყიდეთ აპარატურა ძალიან მაგარი, მე და დათომ ზუსტად შევედით, მარანცი იყო ძალიან მაგარი აპარატურა ამერიკული. ავარჩიეთ ყველაზე მაგარი რაც არსებობდა მაშინ და აი ეს რო ვიყიდეთ და რო მოიტანეს სასტუმროში მაღაზია, აი მაშინ ვიფიქრეთ, რომ ეს რა ვქენით, იმიტომ რომ ნუ ეხლა წარმოიდგინეთ აპარატურა შეფუთული, რაღაც გორა არის ერთი და გორა მეორე და უნდა ჩახვიდე ისევე შერემეტიოში, გაიარო ეს საბაჟე, ხო? დიახ. და რო კითხონ, რომ საიდან და ვინახარ და თან ხო იციან რა ზღირს ის, მე ვეცით მაშინ 1000-ზე მეტი დოლარი და 1000-ზე მეტი დოლარი დღეს წარმოიდგინეთ, რომ 1-20000-ია რა ფაქტიკ. ხო, მაგრამ ნუ გავრისკეთ, მაგრამ რახამ ნაკრებში ვიყავით, ნაკრები არავინ არ შეამოწმა და ფაქტიურად ისე წამოვიღეთ, რომ
მაგრამ ნუ სარისკოა რა, ყველაფერი სარისკო იყო მაშინ. რისკი ზოგადად თქვენ ცხოვრების თამდევია? იცი რა არის, თუ არ გარისკე, ვერ დახტები პიროვნება რა. ეხლა თუ ისე იცხოვრე, რომ აი ჯანდაბა სად იქნება იქნება, აფერი არ გამოვა. როგორც ბიზნესია, ხო? ვიჩქვიანია და რისკები გათვალა და რისკავს, უფრო მეტ შოულობს და უფრო იმაშია, ვიდრე ის, ვინც არ რისკავს და ცხოვრობს ისე რა. ბატონო ბაბა, როდესაც მორჩით თქვენს არაჩვეულებრივ კარიერას, შემდეგ გადაწყვეტეთ, რომ შეგექმნათ ოჯახი. ეს იყო 26 წლის ასაკში. იყო თუ არა ეს შეგნებული გადაწყვეტილება, რომ მანამდე არ შეგექმნათ ოჯახი? Ну, იცით რა, ახლა ყველაფერი ხდება ცხოვრებაში. შეიძლება 18 წლის იყო და გოგო შეგიყვარდეს და ვერ გაძლო, ახლა სიყვარული ყველა მიცის, რომ ასაკი არა აქვს და არაფერი არა აქვს, ხო? მე ვიცოდი, რომ ეს ცოლის მოყვანა მაგ პერიოდში, როცა შეთამაშო, პრობლემებია, იმიტომ რომ ფაქტიურად მთელი ცხოვრება, ნუ ნახევარი ცხოვრება, ახლა მე ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ რაღაცას ვადიდებ და ვაზვიადებ და რაღაც. იყავი ზბორებზე, გამოკეტილი ან ბაზაზე, ფაქტიურად შენ ოჯახს ვერ ხედავ, ბავშვს ვერ ხედავ. ბევრი ფეხბურთელებიდან ვიცი, რომ ბავშვი ისე გაიზარდა, რომ წესიერად არც არ უნახავს. არ უნახავს და არ მოუფერებია ფაქტიურად და მე მაგალითად ვთვლი, რომ ძალიან სწორი ნაბიჯი გავაკეთე მაშინ, რომ ცოლი არ მომიყვანია, იმიტომ რომ ვიყავი თავისუფალი, რასაც მინდა იმას ვაკეთებდი. ფარგლებში მე იმას არ ვამბობ, რაღაც სიგიჟეებს ვაკეთებდი, მაგრამ დრესაც იციან ნოდარას ახლობლები, ნოდარა ხალკაც გულისხმობ, რომელიც ამბობდა, რომ და ამბობდა ძალიან ისე, რომ ყველაზე მაგარი პროფესიონალი ფეხბურთელი, ვინც ყავს გუნდში, არის ვოვა გუცაი. იმიტომ რომ მე თავისუფალი კი ვიყავი, მაგრამ მე ვიცოდი, როდის წავსულიყავი სადღაც რესტორანში, ან ისა როდის წავსულიყავი ვიღაც გოგოსთან შეხვედრაზე, ან ესე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს წესები ცხოვრება არ გიჭირდათ ბატონო? მაგ წესები? გრაფიკებით, დიახ. არ მიჭირდა, იმიტომ რომ მე ფეხბურთი იყო თქვენი მამოძრავი. რა თქმა უნდა, ფეხბურთელი, ფეხბურთი იყო ყველაფერი რა. მე შემელო, რომ აი ახალ წელს 1 იანვარს წასულიყავი და მე ვარჯიშა. იმიტომ რომ თუ ვიცოდი, რომ რაღაცა მაკლია, თქვა რაღაცაზე მუშაობა და რაღაცა მაკლია, წასულიყავი და ეგ გამეკეთებინა. მე არ უყურებდი 1 იანვარია, 7 ნოემბერია თუ რაღაც ჩემი დაბადების დღეა. თბილისის დინამო სტადიონზე რო გამოდიხარ, შენ გაქვს უკვე რაღაც სახელი, შენ უფლება არა გაქვს შენი თავის წინაშე, რომ შენ ისე ითამაშო, რომ დაგისტრინოს ის იმ ხალხმა, რომელსაც შენ უზომოდ უყვარხარ. მე მარტო ჩემ თავზე არ ვობ, მე ეგეთივე ცხოვრები ცხოვრობდა, დათო ყიფიანი, საშა ჩივაძე, რამა შენგელია, ანუ რაც უფრო დიდი ხარ, უფრო დიდი მოთხოვნილება გაქვს შენი თავის მიმართ. თქვენ ცხოვრებაში სამი გარდამტეხი მოვლენა რა გახდა? რა თქმა უნდა, პირველი მოვლენა, რომ მე დავიწყე თბილისის დინამოში და მაგის წევრი გავხდი და ძირითად შემადგენლობაში თამაშობდი და ვიყავი ერთ-ერთი ის, ვინც ამ ხელა საქმე გააკეთა, ხო? ერთხო პირველია. მეორე, რა თქმა უნდა, რომ 26 წლისას გადავწყვიტე, რომ მომეყვანა მეუღლე, ხო? იმიტომ რომ უკვე დროც იყო, შეხვდა ის პიროვნება, რომელიც შემიყვარდა და გადავწყვიტე, რომ ოჯახიც აუცილებელია. თქვენი ულამაზესი მეუღლე თეიკო. დიახ. და მესამე, რა თქმა უნდა, პირველი და მე მეორე ბიჭი, ორი ბიჭი მყავს. დიახ. რომ დაიბადა გიორგი, პირველი უზომოდ ბედნიერები ვიყავით, მე მიშა დაიბადა. დიახ. და კიდე უზომოდ ბედნიერები ვიყავით, ალბათ თუ სამი ავიღეთ, ეს სამი არის ყველაფერი, რაც მიხარია ყველაზე მეტად ცხოვრებაში. ახლა მინდა თეიკოზე მომიყვეთ. თქვენს არაჩვეულებრივ მეუღლეზე როგორ გაიცანით, როგორ ინარჩუნებთ ამ არაჩვეულებრივ ბალანს, რასაც ოჯახური ერთიანობა ქვია? ნუ ახლა თეიკოს ვიცნობ ბავშვობიდან. დიახ. მაგრამ არავითარი მაშინ ფიქრი არ ქონდა მაგაზე, იმიტომ რომ პატარა იყო. 12 წლით ჩემზე უმცროსია. 12? დიახ. ეგ არის, რო გითხრათ, რევაზ დოძოაშვილი ხო გაიგია? დიახ. რევაზ ძოძოაშვილის მეუღლის დის შვილი. დიახ.
და რა თქმა უნდა ერთმანეთთან ხო დავდიოდით სტუმრად, ხშირად ვიდიოდი რეზოსთან. Იქ ხედავდი თეიკოს, მე ბავშვებიდან გახდა უკვე ლამაზი ქალიშვილი. Მე დამაინტერესა და თქვენ აი ამ თქვენი სპორტის, ფეხბურთის სიყვარული ჩანაცვლეთ ოჯახის სიყვარულით, რომელიც დარწმუნებული ვარ არანაკლებ თუ არა უფრო ძლიერი არის. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მე ერთად არ წარმოგედგინათ. მე რითიც ვამაყობ ჩემი ოჯახით, იმიტომ რომ კი, მესმე. უაზრო წესიერი ოჯახი მყავს, ჩემი მეუღლის სახით, ჩემი გიორგის სახით, ჩემი მიშას სახით. Რომელი გავთ თქვენ? Რომელიმეს თუ აქვს თუ ქონდა ფეხბურთის ნიჭი, ახლა უკვე სრდასრული ადამიანები. Არა, გიორგის ვაშორის თუდად არ თამაშობდა, ახლა არ ვიცი რა გამოვიდოდა, მაგრამ მე რაღაცა მოუვიდა მაგას. ცოტა რაღაცა ისა და დაანება თავი. მიშას არ აინტერესებდა, მიშა უფრო ენები და რაღაცები აინტერესებს. მოკლედ ძალიან ვამაყობილი ვარ ჩემი ოჯახით და ვამაყობ, რა თქმა უნდა. Сад хედავ თქვენს მომავალს, ბატონო ვოვა. მომავალს? რა მომავალი, გოგო? ძალიან ხანგრძლივია თქვენი მომავალი კიდევ დარწმუნებული. ცირარი, მე მინდა რომ თემსოფლიოში იყოს შიდობა. რო ხარ ერთხელ დაბადებული? დიახ. მეორედ არავინ არ მოსულა ხო ストორია? რა თქმა უნდა. აი რატო არ უნდა გინდოდეს რომ წყნარი ცხოვრებით, ლამაზი ცხოვრებით რაღაცების შექმნა, აი ესეთი რაც სოფლიოს და ადამიანობას გამოადგება და არა ის რომ ვიღაცა დაახჩო, ვიღაცა მოკლა, ვიღაცა იმასაკნა, სხვისი მიწები დაითრიო, ბოდიში ამ ჟარგონზე, მაგრამ მართლა ეგრეა. აი ეს არ მესმის რა, რატო არ შეიძლება რომ შენ იყო წნარად და ვიხედო რაღაცა იმას. ეხლა რო უყურებ ხო, აი იგივე ილონ მასკს, რომელიც ქნის რაღაცებს, რომელიც თავისი რაც ქონდა ბინები, სახლები, ყველაფერი გაყიდა, თქვა რომ ეს მისლის იმისთვის რომ შემოქმედი ვიყო. და არიან ეგეთივე მილიარდერები, სხვა ტიპები, რომელიც აუ ეს ავაშენო, ის გავაკეთო, 200 მეტრიანი იახტა ვიყიდო რა ციცულელებზე, იმაზე კი არ ფიქრობე რომ განვითარებაზე. განვითარებაზე რა თქმა უნდა. ხო, ნუ აი ეს არ მესმის. მე ვცდილობ რომ აი შეიძლება ახლოს არ მივიდე ამ ახალგაზრდებთან, მაგრამ ახალგაზრდურად ხო ვიაზროვნო, იმიტომ რომ ვიცი რომ ახალგაზრდა უფრო პროგრესულად აზროვნებს ვიდრე ჩემი ასაკის ხალხი. დაფერების გეშინიათ ბატონო ვოვა? დაფერების არ მეშინია და გეტყვი რატო, იმიტომ რომ ვიცი რომ ეგ არის მარტო მე არ ვერდები რა. ნამდვილი ცხოვრები და გაქვთ რამე, რასაც ყველაზე მეტად ნანობ და შეცვლიდით დღეს? დიდი არაფერი ისეთი. იმიტომ რომ რო თქვა რომ ფეხბურთო დავანებე თავი და ნანობ, ამასაც არ ნანობ რა, იმიტომ ეხლა მე რო შევატყე რომ მე აღარ ვაკეთებ და ვეღარ ვაკეთებ იმას, რაც ხალხს უხარია. დიახ. ესე იგი არ უნდა იყო ისეთი ეგოისტი რომ მარტო შენ თავზე იფიქრო, ხო, რომ მე მაინც გუნდში ვიყო, შეიძლება დავჭირდე ან როდესაც გამომიშვებენ მეორე ტაიმში ან მესამე ტაიმში. მე რო გამოვედი ერთხელ და შევატყე რომ ბედნიერი აღარა ვარ ფეხბურთის თამაშში. დიახ. და რა თქმა უნდა ბედნიერი არ არის მაყურებელი, როცა გიყურებს და ახსოვ ხარ რომ დაფრინავდი და ვეღარ დაფრინა. ეს მინდა თქვა, ვეღარ დაფრინა, все უნდა დაანებო თავი. ამიტომ 34 წლის ვიყავი, ვარჯიში გვაქვს. და რაღაცა პაუზასავით არის, ნოდარ ახალკაცი იყო მაშინ ხნელი. ჩემთვის დავჯექი წყალი ავიღე რაღაც დავლია და მეზარება ადგომა. და გავიფიქრე, აუ ხო უნდა ავდგე, ისევ ნოდარ აიტყვის და სადღაც უნდა გავიქცე, ვიღაცას გავეკიდო. და ეს რო ვიფიქრე, მე რო ვთქვი, რომ რაღა გინდა ახლა. და აი სუსტად 10 წამში მომივიდა ეგ აზრი, რომ ვოა, აი ხლა ადექი. დიახ. აგერ არის ნოდარა, შორს წასვლა არ გინდა, ერთ ოც მეჩი იდგა. დიახ. უთხარი რომ ნოდარ პარსადანოვი, ვეღარ кайფობ რა ამ ფეხბურთზე რა, უკვე. დიახ, მეს. აი ხლაც უკვე მიტყდება რა, ეხლა ხო არ გინდა რომ რაღაც კონფლიქტში შევიდე შენთან რა. მეზარება უკვე ეს რივოკის გაკეთებაც, იმის გაკეთებაც. მე ვთხარი, აგერ ყავს ახალგაზრდები რა, დროს ჩემი ფეხბურთია დავანებებ, სანამ
ხალხს ახსოვარ კარგად, თორე თუ მაგინეს სტადიონიდან და თუ იმას მიქნეს, დამისტვინეს, იმის кайფიც აღარა მაქვს მეთქი რა და აი ვოო, როგორც გადაწყვიტავ, ესე გააკეთებ და სევა იმდან წავედი. ძალიან დიდი ხეს მერე ბატონო ბაბა, როცა აღარ იქნებით, რა გინდა თქვენზე თქვა? ჩემზე? Ну, არ ვიცი რა სიტყვიან, მაგრამ იმედი მაქვს, რომ დავრჩები ისტორიაში. ფეხბურთში უკვე ხართ ისტორიაში. ხო, საერთოდ როგორც პიროვნება ახლა. მე ხო უყურებ იმას, რასაც წერენ იმაში, რა ქვია, ინტერნეტში და იმეებში. Ну, გეტყვით გულახდილად, რომ 98-19% პროცენტისთვის მე ვარ დადებითი პიროვნება. Და ალბათ უკვე გვიან არის, რომ გადა იმას ავქნა, ხო, ცოტა რეიტინგი დამივადოს ესე ვთქვათ. Да, да, ისე ხო ცუპიროდებათ ნეგატივ. Амитом, ხო, ну, ალბათ ყველა დიდი სიხარული იქნება, რომ აღარ ვიქნები და იტყვიან, აუ, რა მაგარი ფეგბურთელი იყო და ფეგბურთელის გარდა გაიტიპიც იყო რა. დარწმუნებული ვარ, რომ სულ დარჩევით ძალიან პოზიტიურ ადამიანად. მე ასე წარმოდგენა მაქვს თქვენზე. Ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩემს განაცემს. Ведь да, гамехарда.